გამარჯობა, ტელეკომპანია გურჯაანის ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლევა. გაუქმდება თუ არა გადასახადი საბავშვო ბაღებში. კანონში ადგილობრივი თვითმმართველობების შესახებ შესაძლოა ცვლილებები შევიდეს. კანონპროექტის საგაზაფხულო სესიაზე დამტკიცების შემთხვევაში, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში რაიმე ტარიფის გადასახადის ან სხვა საფასურის შემოღება აიკრძალება. Რა მოსაზრებები აქვთ დეპუტატებს თვითმმართველობების მიერ ბაღების დაფინანსების თაობაზე? ამას ჩვენი სტუმრისგან შევიტყობთ. წარმოგიდგენთ თელავის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ქართული ოცნება თავისუფალი დემოკრატების წევრს, ბატონ გელა სამხარაულს. ბატონო გელა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემოყურებელს. ჩვენს გადაცემაში უნდა იყვნენ წარმოდგენილნი დეპუტატები როგორც უმრავლესობიდან, ასევე უმცირესობიდან. თუმცა გურჯაანის მაჟორიტარმა დეპუტატმა, ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა ბატონმა გიორგი ღვინიაშვილმა ამ გადაცემაში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. ბატონო გელა, თქვენ კი შეგახსენებთ, რომ გაქვთ 25 წამი შესავალი სიტყვისთვის, კითხვებზე პასუხებისთვის და შეჯამებისთვის. სანამ კითხვებზე გადავალთ, გთხოვთ ზოგადად თქვენი აზრი გამოხატოთ ამ თემაზე. გისმენთ. რამდენად დაუჯერებლადაც არ უნდა ჩანდეს, არის ასეთი პარადოქსი ჩვენს კანონმდებლობაში. გვაქვს საშუალო განათლებაზე კანონი, გვაქვს პროფესიულ განათლებაზე, გვაქვს უმაღლეს განათლებაზე და არ გვაქვს სკოლამდელ აღზრდაზე. სწორედ ამ საგაზაფხულო სესიაზე პარლამენტი აპირებს გამოიტანოს კანონპროექტი და დამტკიცოს სკოლამდელ აღზრდასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, ახლა კითხვების დროა. პირველი კითხვა. თქვენი ინიციატივის მთელი ქვეყნის მასშტაბით განხორციელება ბიუჯეტიდან დამატებით რაოდენობის თანხას მოითხოვს? საერთო ჯამში ჩვენ ფიქრობთ, რომ 60 მილიონი ლარი იქნება იმისთვის საჭირო, რომ სკოლამდელი აღზრდა გახდეს უფასო. ეს გადასახადი პირველ რიგში დაეკისრება ადგილობრივ ბიუჯეტებს, მაგრამ თუ იქ არ გამოინახა აღნიშნული სახსრები, მაშინ ცენტრალური ბიუჯეტიდან მოხდება ამ თანხების დაფინანსება. მეორე კითხვა, თუ გაქვთ შესწავლილი, რამდენ თვითმმართველობას აქვს საშუალება თქვენი ინიციატივის შედეგად საბავშვო ბაღების გაზრდილი ხარჯი დააფინანსოს? Ну, სამწუხაროდ ეს არ არის ჩემი კომპეტენცია და მე ამ საკითხით არ ვარ დაინტერესებული, მაგრამ იმ კუთხით, რომ ეს იყო ჩვენი წინასაარჩევნო დაპირება და თითოეულმა ქართული ოცნების წევრმა ჩვენს მოსახლეობას შეპირდით, რომ სკოლამდელი აღზრდა იქნებოდა უფასო, ჩვენი მთავრობა გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ჩვენი დანაპირები შესრულდეს, როგორც ამ მიმართულებით, ასევე სხვა მიმართულებებითაც. დიდი მადლობა და ბოლო კითხვა, ხომ არ სჯობს, რომ საბავშვო ბაღის გადასახადი მდიდარმა და შეძლებულმა ოჯახებმა თავად გადაიხადონ, ხოლო სახელმწიფო მხოლოდ საშუალო შემოსავლების მქონე და გაჭირვებულ ოჯახებს დაეხმაროს? ჩვენ არ ზღუდავთ, რა თქმა უნდა, შეძლებულ ოჯახებს, იარსებებს ჩვეულებრივად კერძო საბავშვო ბაღები და ვისაც აქვს საშუალება, მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ თავისი შვილი ამ კერძო ბაღში შეიყვანონ და კერძო ბაღის მეთვალყურეობის ქვეშ ამყოფონ. რა შეეხება სახელმწიფო სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებს, ამას დააფინანსებს სახელმწიფო და ჩვენი ბიუჯეტი. და ბოლოს გთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა, გისმენთ. მე მინდა ვთქვა, რომ ამ კანონპროექტის შემუშავებაში მუშაობას მონაწილეობას იღებს გაეროს ბავშვთა დაცვის ორგანიზაცია UNICEF-ი, ასევე ჩართულები არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, მუშაობს ჩვენი პარლამენტის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტი და ფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში იქნება გამოტანილი სესიაზე. დიდი მადლობა ბატონო გელა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.